ახალი მემარჯვენეების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა სპეციალური განცხადება გააკეთა. სოსობორცვაძე გორის ნაგავსაყრელზე სამუშაოების ჩასატარებლად ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხის გამოყოფას ახალი მემარჯვენეების ბრძოლის შედეგს უწოდებს. რამდენიმე დღის წინ გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე ნაგავსაყრელის მოწესრიგება გადაწყდა. უახლოეს დღეებში გამოიყოფა თანხა, რომელიც ტერიტორიის მოხრეშვასა და საყოფაცხოვრებო ნარჩენების დაკონსერვებას მოხმარდება. Ძალიან ახლოს მდებარეობს ნაგავსაყრელი, აღნიშნული ტერიტორია სერიოზულ დაბინძურების საფრთხეს წარმოადგენს, არა მარტო თქვა ეს საფრთხე არ არის მარტო კვერნაკის დასახლებისთვის, ეს საფრთხე არის გორელებისთვის, ქალაქში მცხოვრებთათვის. ჩვენ ამ პრობლემის შესახებ დავიწყეთ ხელმოწერების შეგროვება, რომ მიმართოთ ხელისუფლებას ან ნაგავსაყრელის გადატანის შესახებ, ან ნაგავსაყრელის ქარხნის აშენების შესახებ და ამ ბრძოლამ შედეგი გამოიღო. გუშინ გამგებლის მოადგილე გამოვიდა და თქვა, რომ რამდენიმე დღეში დაიწყებს სამუშაოებს და დაიწყება ბიუჯეტიდან თანხის გამოყოფა. მე ვთვლი, რომ ეს არის ახალი მემარჯვენეების პირველი მიღწევა ბრძოლის და ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას. სწორედ ამ გამოყოფილი თანხის მონიტორინგი შემდგომ მნიშვნელოვანი, რომ გავუწიოთ ჩვენ მონიტორინგი, განვახორციელოთ კონტროლი იმ თანხის მიზნობრივ ხარჯვაზე და ყველა ის პრობლემა, რომელიც გორსა და გორის რაიონს აწუხებს, ყოფითი პრობლემები ჩვენ შევძლოთ და ავასახვინოთ გორის ბიუჯეტს. ნაგავსაყრელის ტერიტორიაზე კეთილმოწყობის სამუშაოები ადგილობრივი ბიუჯეტიდან თანხის გამოყოფისთანავე დაიწყება.